ჩვენ დავიწყებთ სერიოზულ ბრძოლას სიყალბის წინააღმდეგ. შემიძლია გაერთიანება ქვეყნის პარტიული საზღვრების დანგრევა, პარტიული სამთავროებათა ყოფილი ქვეყნის გაერთიანება, მე ვიქნები ქართული ინტერესის გამომხატველი, რომელსაც ამავე დროს კარგად ესმის რაც ნიშნავს ზოგადკაცობრიობა. დღეს ქვეყანა სჭირდება სწორედ პრეზიდენტი, რომელიც გააერთიანებს არა მარტო საქართველოში ვინც ვარ და ქვეყნის გარეთ ვინც, ქართული ზეციის და ქართული მიწის გაერთიანებაც კი საჭიროა. არ შეიძლება ჩვენ ცხოვრობდეთ ფულის უფლების ქვეყანაში, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ნიჭის ძალა უფლების ქვეყანაში. ამ მიწის, ამ წყლის, ამ ხაერის, ამ სითბოს, ამ გეოგრაფიული და ადამიანური პოტენციალის, ინტელექტუალური პოტენციალის ქვეყანაში არ შეიძლება ასე ცხოვრობდეთ. დღეს უბედურება არის ის, რომ დიდარიც და ღარიბიც ერთნაირად უბედურია ამ ქვეყანაში.